გამოიცანით სად ვართ? არა, ტყეში არ ვართ, ვართ დეკორ გალერეაში, სადაც არის ჯადოსნური საახალწლო გარემო. წამოდით გაჩვენებთ და ასევე გაჩვენებთ ჩემს რჩეულებს. ნახეთ ეს რა სილამაზეა. ცალკე აქვს თავისი დასადგამიც და შესაძლებელია დასადგამის გარეშე ამის მაღალი ვერსიაც არის ზემოთ, არის ულამაზესი თავის განათებით, არც სათამაშო არ სჭირდება და არაფერი და ფერიც არის რაღაცნაირი ისეთი ძალიან სადღესასწაულო არა? ეზოსთვის არის ესეთი სილამაზეები. ეს შემიყვარდა ძალიან და მიმყავს სახლში. ესენიც ეზოსთვის არის ძალიან საყვარლები, ბევრი სხვადასხვანაირი მაკნატუნა, სათამაშოები, განათებები და ასევე ბევრი ძალიან ლამაზი თეთრი ნაცრისხეები. მოდით გაჩვენოთ. და ამ პატარებზე გავგიჟდი. ესენი არის ულამაზესი. ასეთი გაფორმებული ნაძვისხე არსად არ მინახავს და არის ძალიან კარგი იდეა. მე მგონი ბავშვებს განსაკუთრებით მოეწონებათ. მოინიშნეთ დეკორ გალერი, დარწმუნებული ვარ ვიტრინა შეგიმჩნევიათ და თქვენც ჩემსავით გეძახით ხოლმე ეს ვიტრინა. მე პერიოდულად ესე შემებიჭყიტები ხოლმე და ყველა სეზონზე სხვადასხვა ძალიან ლამაზი დეკორაციები დაგვხდებათ აქ. ნახეთ რა ლამაზი ტოტია, თუ გაქვთ ბუხარი ან გინდათ კიბესთან ჩამოკიდოთ, ულამაზესია და განათებაც ძალიან მარტივად აქვს შემოხვეული.